ესტაფეტა. სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:10 წუთზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. ძალოსნობა და ევროპის ჩემპიონატი კონტინენტის პირველობის დაწყებამდე ზუსტად 1 თვე რჩება. წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმრებს სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი კახი კახიაშვილი და ძალოსნობაში ევროპის ჩემპიონატის საორგანიზაციო კომიტეტის დირექტორი ბატონი ირაკლი მეძმარიაშვილი. 240 91 92 240 92 92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1.j-ზე გამოგვიგზავნეთ. მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 10 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ზუსტად 1 თვე რჩება ამ მნიშვნელოვანი მოვლენის დაწყებამდე. ბატონ კახი, მოდით თავდაპირველად თქვენ ბრძანეთ, რამდენად კმაყოფილი ხართ მზადების ეტაპებით და რას ელით თქვათ 11 აპრილიდან? მოგესალმებით. მიუხედავად იმისა, რომ დეკემბრის თვეში გვიან დავიწყეთ ეს ჯგუფი, რომელიც ახლა მუშაობს, მე კმაყოფილი ვარ ამ ჯგუფების მუშაობით, ფაქტიურად ყველა მიმართულებით. მზადყოფნაში ვართ. ხვალად შეგვიძლია უკვე რომ ამის ნება და სურვილი და მოთხოვნა იყოს სპორტის სასახლეში შესვლისა და ჩატარებისა ევროპის ჩემპიონატისა. მოგეხსენებათ, პირველი ღონისძიება არის წელს საქართველოს ჩვენს ქვეყანაში თავის მასშტაბებით, რადგანაც ჩემპიონატია და გადაცემა არის პირველად უპრეცედენტო შემთხვევა, რომ ამდენი დრო დაუთმო ევროსპორტმა ჩვენს ქვეყანას და კერძოდ ევროპის ჩემპიონატისა. მე შემიძლია შევაფასო საკმაოდ კარგ დონეზე და კარგი იქნება, რომ ეს ჯგუფი მომავალშიც თუ გააგრძელებს აი ამ ჯგუფი ამ შემადგენლობით უკვე ძალოსნობის ფედერაციის დაუდგება გვერდში უკვე მის განვითარებაში და შემდეგ ეტაპისათვის, ანუ შემდეგი ეტაპი არის პოპულარიზაცია, განვითარება, ინფრასტრუქტურა და რა თქმა უნდა შედეგები. ბატონო ირაკლი, ალბათ საკმაოდ რთულია მსგავსი რანგის შეჯიბრს უმასპინძლო. ალბათ ძალიან ხშირია კონტაქტი, ვთქვათ, იგივე ევროპის ფედერაციის წარმომადგენლებთან. ძირითადად რა მოთხოვნებზე და რა წვრილმანებზე საუბრობდნენ ისინი, როდესაც იყო ეს სამუშაო შეხვედრები? მე მადლობას მოგახსენებთ, რომ ვარ დღეს აქ ჩვენ ნედლუცვენელთან და თქვენს მადლობას მოგახსენებთ. მე ერთი რამე და გითხრათ, რომ ყოველ წუთიერი ურთიერთობა გვაქვს საერთაშორისო ფედერაციასთან. ყველანაირი მათი მოთხოვნა კმაყოფილდება. დაკავშირებული იქნება ეს თვითონ სასაჯიბრო პროცესთან, თუ სატელევიზიო მაუწყებლობასთან, თუ აი ნებისმიერი აკრედიტაციასთან, ყველაფერთან ეს ხდება მათი უშუალო ჩარევით, უშუალო კორექტირებით და ყოველდღიური აი ბატონი კახი ამოცოცხლოს ყოველდღიური მათთან ურთიერთობა. ჩვენი საერთაშორისო განყოფილება ყოველ დღე არის კონტაქტში მათთან და იქიდანაც კაცია გამოყოფილი პიროვნება, რომელიც ამას აკონტროლებს. ისინი აპირებენ სადღაც როგორც საბოლოო ინფორმაცია არ აქვს, მაგრამ წინასწარი ინფორმაცია სადღაც 27 მარტს ჩამოვა ჯგუფი, რომელიც ჩაებმება ამ მზადების პროცესში ჩვენთან ერთად. თქვენთან მიხვდებით ამ ხელა სოლიდური ღონისძიება არის. მე არავითარ შემთხვევაში არც ერთ ღონისძიებას, რომელიც საქართველოს სპორტული ტარდება, არც ერთს არ ვაკლებებ, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტული ამ წუთში, იმიტომ რომ რამე თუ აი ეს სატელევიზიო მაუწყებლობა დღეში 4 საათი, ეს არის უპრეცედენტო, ეს არ ყოფილა ეგეთი რამე საქართველოს ისტორიაში, ეს სიტყვა მინდა ვიხმარო. არ მიყვარს, მაგრამ უნდა ვიხმარო. და იგივე ქალაქის განვითარებისთვისაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თავად ამ სპორტული ღონისძიებების ჩატარებას და ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას. წარმოიდგინეთ თქვენ მინიმუმ 500 სპორტსმენი, მათ მოყვება კიდე თავის ცნელი, ექიმი
დაახლოებით ეს ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარების ერთ-ერთი ხელშემწყობი და შეგანია ესე მინდა ვთქვა. და სპორტსმენი შეიძლება 11-ში მონაწილეობს, მაგრამ 18-მდე არ მიდის, გამოვა ქალაქს ათვალიერებს, იქ რაღაც სუვენირს ყიდულობს. ესეც ეს ყველაფერი კომპლექსში არის, ყველაფერთან ერთად ხდება. აი საკითხების განხილვა. ჩვენ მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფო სტრუქტურასთან რაც შეეხება სამინისტროსთან ძალიან მჭიდრო კონტაქტში მუშაობთ, მაგრამ არის სხვა სახელმწიფო სტრუქტურები, როგორიც არის დაუშვათ ტურიზმის დეპარტამენტი, როგორიც არის საბაჟო, საზღვარი, იცით თქვენ რომ დაუშვათ გვინდა რომ აი სპორტსმენებისთვის ცალკე გამოსასვლელი იყოს, რომ მათ სწრაფად ღამე ჩამოდიან ძირითადად. სატრანსპორტო სისტემა, მერია, სისუფთავე და გარკვეული სპონსორებიც ყავს და მუშაობენ ჩვენთან. ოღონდ ახლა მე ერთი რამ ეხლა ვიტყვი და ამას შემდეგ აღარ გავემეორებ. მე ძალიან ტყივა გული იმაზე, რომ არ არის ქვეყნის მთლიანი ჩართულობა. ეს რას ნიშნავს? არ შეიძლება ეს ღონისძიება იყოს 3 თუ 4 სამინისტროს. ეს უნდა იყოს მთელი საქართველოს. ამაში უნდა იყოს ჩაგმული ბათუმიდან იმამდე რა, სარფამდე და იმამდე რა. სო უნდა დამთავრებული ყველა ადამიანი და ყველას გული უნდა ტკიოდეს, ყველას თითო აგურის დადების სურვილი უნდა ქონდეს, დაწყებული ორგანიზაციიდან და ორგანიზებიდან დამთავრებული დასწრებამდე, ესე ვთქვათ. და მე მინდა რომ ბიზნესმენებს მოუწოდო განსაკუთრებით იმ ბიზნესმენებს, რომლებიც უცხოური კომპანიების შვილობილები არიან, ახლა აქტიურად ჩაერთონ და მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ცოტა ბიზნესმენი არის დღეს შემიძლია ჩამოთვალო, უბრალოდ არ შეიძლება ალბათ რეკლამაში ჩავითვალო, მაგრამ აი 4-5 ორგანიზაცია დღეს, რომელიც ხარს უჭერს და უკვე ხელშეკრულებებია დადებული. დანარჩენები ხა მე ვთვლი რომ ამაზე დიდ რეკლამას ვერ მიიღებენ ვერასოდეს ეგენი და უჯდებათ ის სარეკლამო ისა აშჯერ მეტი და აქ შესაბამის ნაკლებასად უფრო აშჯერ მეტ რეკლამის მიღების საშუალება აქვს და ასე რომ მე მოუწოდებთ მათ რომ თუ კიდევ შერჩენიათ რაღაცა ქართულობა და გული უძგერთ სათავარ ჩვენ ველოდებით სულ ყველას და არავინ აღარ შემეკამათოს რომ ესე არ არის უჭირს ისე არავის არ უჭირს რომ მასაკრას რა ქვია ვერ მიეხმაროს ქართულ ძალოსნობას ჩვენ ყველას გვიჭირს და იქ ჯგუფები მუშაობენ სრულიად უანგაროდ ყოველგვარი ხელფასის გარეშე დილიდან საღამომდე ახალგაზრდები თავს იკლავენ იმის გულისთვის რომ ყველაფერი კარგად ჩატარდეს და არაფერი არ უჭირთ რომ შეწუხდნენ ბიზნესმენები და რაღაცა თავიანთი მცირე თუნდაც ბარტერული დახმარება გამოუყო ფედერაცია და იგივე ვთქვათ ნებისმიერ მათგანს უნდა ჰქონდეს სურვილი რომ ახალგაზრდები ვინც გამოვლენ ვთქვათ ევროპის ჩემპიონატზე მე ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლებს გულისხმობ იყოს მათი კომპანიის სახე და ესეც ერთგვარი სავიზიტო ბარათი და ეს სოფლიოში მიღებული პრაქტიკაა და უბრალოდ ეხლა რაღაცა იცით როგორ არიან რაღაც საწყალ იმას თამაშობენ რომ არა გვაქვს და ყველას ყველაფერი აქვს და ზომაზე მეტიც აქვს არ მინდა მე პოლემიკაში შევიდე მინდა კიდევ დიდი მადლობა მოვახსენო ოლიმპიურ კომიტეტს კერძოდ მის პრეზიდენტს და გენერალურ მდივანს და ვიცე-პრეზიდენტებს, რომლებიც აქტიურად არიან ჩართულები. მინდა სპორტულ ჟურნალისტებს მადლობა უთხრა, იმიტომ რომ ყოველდღიური მათი ზარები, რა ხდება, რამე ახალს ხوار გვეტყვით და უამრავ ხალხს კიდე ძალიან დიდი ბოდიში თუ მე გამომჩევა. ყველას დიდი მადლობა. აი, ჩვეულებრივი ადამიანები მოდიან და ვეკითხებიან რა რითი დაგეხმაროთ. უფრო ბევრი ხალხი მოდის იმიდან პოლიტექნიკური უნივერსიტეტიდან, ტექნიკური უნივერსიტეტიდან, ახლა ჩვენი ბაზა იქ არის. ოფისი. ამიტომ მოდიან ვეკითხებიან რითი დაგეხმაროთ რანაირად და რა ვიცი, ესეთი საინტერესო ცხოვრება გვაქვს. ბატონ კახე, როდესაც თქვათ იწყებოდა ეს მუშაობა, ყველაზე პრობლემური მაინც რა იყო ჩვენთან? გამოუცდილობა იყო, რადგანაც არც ერთი შეჯიბრი მსგავსი ჩვენ ფედერაციას ჩაგვიტარებია და უკვე ამჯერად ვთქვით ეს საქართველოს მასშტაბში პირდაპირ ჩართო 30 საათიანი არასოდეს არ ყოფილა და ზუსტად ეს იყო ის ჩვენი შიშები გამართლდა შედარებით ცოტა ხარვიზებით ალბათ არის ტექნიკურ მზადყოფნაში ჩვენი ტელევიზია, მაგრამ დაგვაიმედოვნეს რომ ყველაფერი მოგვარებული იქნება ხუთიანზე, იმედოვნებთ რომ ეს ასე იქნება, რა თქმა უნდა, იმიტომ მნიშვნელოვანია ყოველდღიური 4 საათიანი გადაცემა 50 მილიონიან მაყურებელისთვის პირველი გამოცდა იქნება ჩვენს
ცენტრალურ ტელევიზიისათვის. ამიტომ მე მგონი მთელი დირექცია მზადყოფნაშია, სურვილიც აქვთ ცოტა ტექნიკური ხარვეზები, მაგრამ მე მგონი ესეც შესწორდება. შემდეგი ალბათ უკვე აი ტექნიკურად რამეჯერმე მოგვიწია გავლა ეს კომისიები რო ჩამოვიდა, სულ კორექტირებები, ეს ინსტრუქტაჟები, რომ დაგვარეგულირებინა ყველაფერი ზუსტად აი ნახევარ საათშია გაწერილი ყველა მოვლენა ყოველდღიურად დაწყებული 4 აპრილიდან. უნდა შესრულდეს ეს დანარჩენი მე მგონი არ არის რთული, მე მგონი ამას ჩვენ გადავლახავთ, ეს არის სასტუმროები, ეს არის ტრანსპორტი, ეს არის თვითონ სპორტის სასახლეს ინფრასტრუქტურა, თლად კარგად ვერ იყო, ანუ რაღაც ხარვიზები იყო, იქ მაგალითად სახანძრო გასასვლელები არის გადაკეტილი, რომელიც მიუღებელია სტანდარტებისა, მათ შორის საქართველოს სტანდარტებით, მაგრამ ასე ვთქვათ, ცოტა მოსაწესრიგებელია ამ მიმართულებით. დანარჩენი თვითონ სპორტის სასახლის ბიჭებიც ჩვენს მხარს გვიჭერენ ძალიან ყველა ეს პრობლემატიური თემებს გვერდში გვიდგიან, იგივე მიშა, იგივე გიორგი, ვინც ხელმძღვანელობს დღეს სასახლეს და მე მგონი კარგად ჩავატარებთ. რა თქმა უნდა, დასწრება მაყურებლისა შუაზე იქნება გადათიხრული და სადღაც 3000-4000 კაცამდე შეგვიძლია მივიღოთ ყოველდღიურად ფინალურ ასპარეზობებზე, რომელიც საღამოს პირას არის ყოველთვის პირაპირი ჩართვით. მე მგონი საინტერესო იქნება პულსი, როდესაც ძალოსნები გამოდიან, პულსი ადის მაქსიმუმზე, იმიტომ სანახაობის მხრივ არის ერთ-ერთი პოპულარული სპორტის სახეობა საერთაშორისო არენაზე, ყავს ამას მაყურებელიც და ჩვენ ძალიან გვინდა რომ საქართველოშიც განავითაროთ, ჩადგეს წყობში, რომ ფაქტიურად მოგეხსენებათ, რომ ძალოსნობა არის ფუნდამენტალური სახეობა საერთო ფიზიკურ მომზადებაში ყველა სპორტის სახეობისთვის და ეს ჩვენ უნდა გამოვიყენოთ. ჩვენ უნდა გქონდეს ის ინფრასტრუქტურა, რომ ჩვენს დარბაზებში მივიღოთ სხვა სპორტის სახეობების წარმომადგენლები, სპორტსმენები, ნაკრებები, რომ დავეხმაროთ მათ აი ეს ფიზიკურ მომზადებებისათვის. ბატონ კახი, სად იცხოვრებენ ძირითადად ეს სპორტსმენები, იმიტომ რომ ყველაზე პრობლემური მაინც დედაქალაქში საცობების საკითხია. მარტო ცხოვრება არ არის, ეს არის სტანდარტებს უნდა შეესაბამებოდეს. კომისიამ გაიარა ფაქტობრივად ყველა სასტუმრო დაწყებულ holiday inn, რომელიც თავისებურად უკვე სტანდარტებში ზის და დაწყებული დამთავრებული სიმპათია, იქნება Golden Palace, იქნება Best Western პირდაპირ სასახლის უკან არის, ამიტომ ნორმალური სასტუმროები შეიძლება ჩაითვალოს ამ დონეს შეჯიბრისათვის. ჩამოვიდა რამდენიმე მაგალითად სომხები ჩამოვიდნენ, აზერბაიჯანელები ჩამოვიდნენ სანახავად, შესამოწმებლად. ჩამოვიდნენ რუსები, ჩამოვიდა ინგლისელი, ჩამოვიდა იყო შვედი იყო, შვეიცარიელი იყო, ანუ ჩამოვიდნენ სანახავად თუ რა პირობებში იცხოვრებენ. შვეიცარიელებმა მოითხოვეს გინდა თუ არა უნდა ჩაგვასახლოთ ერთ გარკვეულ სასტუმროში. ჩვენ შეძლებს დაგვარად ვაკმაყოფილებთ მათ მოთხოვნას. შეფასება არის ის, რომ კარგად კმაყოფილები მიდიან დარბაზის პირობებში, განაც სასტუმროს აი ეს თვითონ სასტუმროს დონე როგორაა მოწყობილი. შევეცდებით, რომ აი ეს ტრანსპორტის ხარვეზები არ ქონდეს საღამოს საათებში, მოგეხსენებათ პიკ საათია და ჩვენ გვაქვს მხოლოდ ნახევარი საათი, რომ გადავადგილეთ. სხვანაირად უკვე წითელ იმას ბარათს გვაჩვენებენ, რომ უნდა მოაგვაროთ, ანუ ვთხოვეთ მიმართვით, რა თქმა უნდა, პატრულო პოლიციას და ის უწყებაც ხარში გვიდგას თავისებურად უშიშრე, ანუ რას გულისხმობ, რომ წესრიგი იყოს, სიჩუქრთავე იყოს, რომ დროულად გავატაროთ ეს ავტობუსი, თუ შესაძლებელია, რომ გზა დაუთმოთ და ამ მიმართულებით მიდის დღეს მუშაობები. სვენელი გველოდება, ბატონ კახი, გისმენთ, გამარჯობა. ალო? მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონებო. მოგესალმებით. ესეთი შეკითხვა. მართალი გითხრათ, ცოტათი ამერია უკვე ჭიდაობის და ძალოსნობის წონები და შეიძლება მითხარით, რამდენ წონის კატეგორიაში ხებულობს სპორტსმენები მონაწილეობა ძალოსნობაში. შემდეგ ჩვენ საქართველოს ნაკრები ყველა წონაში მივიღებთ მონაწილეობას თუ არა და მესამე შეკითხვა, ბატონ კახი, ცოტათი ძნელი კი არის, მაგრამ თუ ყავს ჩვენ ისეთი სპორტსმენი, მაგალითად, რომ ვივარაუდოთ, რომ ის აუცილებლად მედალზე გავადა, ანუ მედალს მიიღებს. კი ბატონო, დიდი მადლობა, ბატონ კახი. გეტყვით, პირველად ჩვენი ნაკრები წარდგება დამატებით ძირითად ნაკრებისა ორი გოგონის ჩართულობით.
თათია და სოფო იასპარეზებენ პირველად საქართველოს სახელით ჩვენს გუნდის ამშვენებს ქალბატონებიც, რომლებიც შესაბამისად 63 და 69 მოთხოვნა ფედერაციის საერთაშორისო ფედერაციის. არ იყო მოთხოვნა, ეს ჩვენი სურვილია, ყავს თუ არა, გვაქვს თუ არა სურვილი ჩვენ ფედერაციას. ზოგს ქვეყანას საერთოდ ფედერაცია არ აქვს. მაგალითად პორტუგალია საერთოდ ფედერაცია ქონდა როდისღაც ადრე და ეხლა აღარ აქვს. ჩვენ საერთოდ გოგონები არ ყვავდა და პირველად თბილისის ტურნირი ამით იქნება ჩემპიონატი ამით იქნება და სამახსოვრებელი რომ გოგონები ჩაერთობიან 63 და 69 კატეგორიაში შესაბამისად იბრძოლებენ წინასწარ მონაცემებით ჯერ არ არიან საპრიზო ადგილებთან ახლოს არიან მე-10-დან მე-18 ადგილამდე ეს არის დღეს ეს მონაცემები ბიჭები სულ შემადგენლობით გამოვლენ ყველა მზადყოფნაში აი თავისებურად გვინდა რომ ავიღოთ 2 ან 3 медали სხვადასხვა სინჯისა ძირითად მონაცემებით გვაქვს ბატონ ძიმე წონით კატეგორიაში თურმანიძე ირაკლი აქვს ძალიან კაი შანსი რომ медали აიღოს და გაახროს ჩვენი გულშემატკივარი ასევე გოგიას ტრადიციულად ძლიერი ბიჭია და რეაბილიტაციის შემდეგ პირველად გამოდის შეჯიბრზე და შამილიშვილს აქვს კიდევ ერთი შანსი ეს მოგახსენებთ ისევ და ისევ დასაწყისი აი წინასწარ მონაცემებით თუ არა შეჯიბრზე ყველაფერი შეიძლება ისე შეიცვალოს ტრაგიკულად ან დადებითად ჩვენთვის რომ აი გაუგნებული დარჩეთ შეიძლება მეორე გახდეს მე-7 მე-10 ან პირიქით მე-7 გახდეს მე-2 და მე-3 ხდება ხოლმე ეს ხშირად სპორტის სახეობებში ჩვენი მსმენელები კატეგორიაა ბატონო არის 8 წონით კატეგორია კაცების და 7 წონით კატეგორია ქალების 15-ია ჯამში და 15 ჯერ მოხდება 2 საათიანი ჩართვა, ანუ დღეში 4 საათი საშუალოდ ქალებისა და კაცებისა ამას მოусმეს ევროსპორტის მეშვეობით 45-50 მილიონი კაცი. რამდენი ქვეყანა ჩამოდის? დღეს განაცხადში არის 40 ქვეყანამდე, ველოდებით კიდე რაღაც პრობლემატიური საკითხებია, რომელსაც ველოდებით რაღაც დასკვნებს გადაწყვეტილებებს და მიახლოებით 40-52-მდე იქნება ქვეყანა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ჩამოვალენ და გავუმასპინძლდებით. ბევრმა მათგანმა არც იციან სად იმყოფება ჩვენი ქვეყანა, ჩვენი თბილისი, საქართველო, გავაცნობთ შესაბამისად ტურისტული რუკები გვექნება, შესაბამისად პატარა ისტორიული მონახაზი გვექნება ამ პროგრამებში, რა თქმა უნდა, ჩვენი ვალანტიორებიც იქნებიან, რომლებიც გარწმუნებულები იქნებიან თავისებურად რომ გააცნონ უცხოელი ჩვენი მაყურებელიც და გულშემატკივარიც და სპორტსმენიც საქართველოს მოუყვებიან თავისებურად თავის რიგად ისტორიასაც, ჩვევებსაც, კულტურასაც და რა თქმა უნდა სპორტსაც, რადგანაც სპორტში გვაქვს კარგი წარმატებები. ბატონო ირაკლი, გარდა იმისა, რომ იქნებიან სპორტსმენები და მწვრთნელები, ალბათ ამ დღეების განმავლობაში იქნება ძალიან ბევრი საპატიო სტუმარი სხვადასხვა რეგალიით. აი, მათი პროგრამა როგორ არის, ვთქვათ, უკვე გაწერილია ეს დეტალები? იცით, მანამდე სანამ დაიწყება ჩემპიონატი, მანამდე არის კონგრესი. კონგრესი ეს ნიშნავს, რომ მთელი ელიტა ამ სახეობის იქნება წარმოდგენილი ყველა ქვეყნის ფედერაციის პრეზიდენტი, გენერალური მდივანი, აღმასკომი, თავის საერთაშორისო და ევროპის ფედერაციის პრეზიდენტი. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის top high class ჩამოდის მთელი იმისი. ეს არ არის რიგითი თან ეს კონგრესიც რო ემთხვევა, ეს ცოტა უფრო სერიოზულობას და წონას მატებს ამ ევროპის ჩემპიონატს. მაგალითად, სოფლიო ფედერაციის პრეზიდენტი ტომას საიან, რომელიც უკვე ფაქტიურად 40 წელი ხელმძღვანელობს ამ ფედერაციას, ჩამოდის 6 დღით. მე გამიკვირდა კიდევაც, საერთოდ 2 დღით რჩება ხოლმე, 3 დღით რჩება ხოლმე. მე გამიკვირდა 6 დღით ჩამოდის იმიტომ სოფლიო ფედერაცია და ეს არის უკვე კონტინენტური ფედერაცია, ევროპის ფედერაცია, ჩემპიონატი ტარდება და მიკვირს 6 დღით მაგალითად უნდა თავისებური პროგრამა უნდა მივაწოდოთ ალბათ მუზეუმი, ალბათ ღირსშესანიშნაობები საქართველოსი თავისებურად გავაცნო ხალხს მაგალითად სამინისტროს ორგანიზება მინდა გითხრათ ამას ცალკე ჩვენ საორგანიზაციო კომიტეტში ამას ცალკე განხრათ ეს ამ სპორტული მას არ შეხება. მე ერთი რამ მინდა ვთქვა, არ შემიძლია მადლობა არ მოუხადო რაგბის ფედერაციის პრეზიდენტს, ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტს, არ შეიძლება მადლობა არ უთხრათ 2015 წლის
ჩვენი ბავშვების ხელმძღვანელობას, რომლებიც იცით აი ესე უანგაროდ პირდაპირ რაც კი რამე გვითხოვია, აბსოლუტურად ყველა დახმარება და ეს ხდება კეთილი ნებით, ეს ხდება გააზრებულად, რაც თავარია, ყველას კარგად ესმის მნიშვნელობა ამ ღონისძიების და მე ხო გეუბნებით მანუჩარ კვირკველიას, იქ ცირეკიძე, ზურახიზანიშვილს, ბიჭებს, აი ვინც კოლელიშვილს და კალათბურთელებს, ბოქოლიშვილს, იმას უყურას მადლობა მინდა უთხრა, იმიტომ რომ მათ აი ესე პირდაპირ ყოველგვარი რაღაცა რევერანსის გარეშე მიიღეს იმ აქციებში მონაწილეობა, რომელსაც ამ შემთხვევაში ატარებს ეს საორგანიზაციო კომიტეტი და მე აი ყველას ესეთ ხალხს მინდა მადლობა უთხრა და განსაკუთრებული მადლობა ელენე მინდა რომ შენ მოგიხარ, იმიტომ რომ ჩვენ მეორეჯერ ხდება პირობას გაცნობთ რომ ერთი დღე რო დარჩება, მოვალთ კიდე იმ დღეს დარწმუნებული ვარ, ნერაკლი მადლობა თქვენ. ბატონ კახი, აი ბრძანეთ რომ მსოფლიო ფედერაციის პრეზიდენტი რჩება საქართველოში 6 დღის განმავლობაში, ეს ყველაფერი იგივე ქართული ძალოსნობის ისტორიასაც ხომ არ უკავშირდება. ფაქტიურად მას აქ ხვდება ოლიმპიური ჩემპიონი რაფაელ ჩიმიშკიანი, სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი კახი კახიაშვილი, ოლიმპიური ჩემპიონი გიორგი ასანიძე, რომელსაც აქვს ამჯერად უკვე მწვრთნელის რანგში ახალი დატვირთვა და ეს მისთვის ერთგვარი გამოწვევაა. სამი თაობის ძალოსანი, რომელმაც შეიძლება თამამად ითქვას, რომ ევროპული ძალოსნობის და მსოფლიო ძალოსნობის ისტორიაში ძალიან ბევრი რამ გააკეთა. სახეზე ყოფს სამივე ოლიმპიური ჩემპიონი, რაც ძალოსნობაშია საქართველოში. იგივე დიტო შანიძის ის მედალიც ფაქტურად შეიძლება ითქვას იმ დროს ერთგვარად ოქროს მედლის ტოლფასიც კი იყო კი და მისი რეკორდები ნამდვილად არ უნდა დაგვავიწყდეს. საკუთარ წონით რაღაც გრამებით წააგო და ფაქტურად დიდი ისტორია გვაქვს ძალოსნებს, 6 მედალი გვაქვს ოლიმპიური. ეს მას აია ტომაშ აიანმა ყველაფერი ეს იცის, რა თქმა უნდა, პლუს პატივისცემა ძალიან დიდი გიას მიმართ და ალბათ ჩემს ვარაუდობ, რომ ჩემს მიმართ, იმიტომ რომ ყოველთვის დადებითად ხარული ხوارაფერი გიჭით, რაში დაგეხმაროთ ფედერაციას პირადად, ხომ არ გინდათ მაგალითად საერთაშორისო არენაზე, აღმასკომებში მაგალითად ტექნიკურ საბჭოებში შესვლა, ამ მიმართული ყოველთვის უშუალო საუბარი გვაქვს მეგობრული. ერთ-ერთი ალბათ განაპირობებს ისიც, რომ პირველ რიგში აინტერესებს თვითონ საქართველოს, რამდენჯერმე მითხრა, რომ საქართველოს ელც შეხვდა უნგრეთი, წარმოშვებით უნგრელია, ეროვნებით სომეხი, მაგრამ მოქალაქეობა უნგრული აქვს და რამდენჯერმე შეხვდა საქართველოს და სულ აინტერესებს და ჩამოსვლა. ალბათ ეს ამანაც გამაპირობა. პირველი აინტერესებს თვითონ საქართველოს, რა თქმა უნდა აინტერესებს ეს პიროვნებები რაფაელ ჩიმიშკიანს მოგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ 65 წლის გახდა ევროპის ჩემპიონი 50 წელს. ეს არ არის პატარა თანხი, კაცი ცოცხალია, მშვენივრად არის ღონით სავსე და ყველა შეიძლება. ესეც ერთგვარი იუბილეა ამ პროგრამის ფარგლებში. და ეს რომ გაიგეს ეს ინფორმაცია, ალბათ რაღაცა თავისებურად აღნიშნავს ევროპის ფედერაცია, რომელიც სპორტის სასახლეში მოიწვევს რაფაელის ჩიმიშკიანს. და ალბათ აინტერესებს, რა თქმა უნდა, განვითარება თუ როგორ მოხდება, აინტერესებს საერთოდ, იმიტომ ტომას აიანი არის საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის წევრიც და ალბათ ამ მიმართულებით აინტერესებს პიროვნება, ფიგურა ეს ჩვენ სპორტის სახეობაშიც და პლუს კიდე საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტში. ამიტომ 6 დღე ცოტაც არის და ბევრიც არის. ამ ფიქრობთ როგორ შევასრულოთ ეს მარტო რომ არ იყოს დარბაზი შეჯიბრი და რაღაც კულტურულად არ იქნება დარბაზი შეჯიბრი, იმიტომ რომ ყოველი საღამო გრანდიოზული ქართული ლხინით დასრულდება, დარწმუნებული ვარ. კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით ქალბატონო ელენე. დიახ. უკაცრავად. დიახ და მივესალმებით თქვენ სტუმრებს, ბატონო ირაკლის და ბატონ კახის. ბატონებო, ესე იგი თქვენ მადლობა გადაუხადეთ ფედერაციის სპორტსმენებს თანადგომისთვის, რა თქმა უნდა, სრულიად საქართველოს მობილიზირებული უნდა იყოს ამისთვის. ქალბატონ ელენესაც მადლობა გადაუხადეთ და ჩვენ სპორტის მოყვარულები დიდი ხანია მადლობას ვუხდით ქალბატონ ელენეს, არც ერთი აქტუალური საკითხი ყურადღების ყურადღების მიღმა არ რჩებათ, მაგრამ მე ახლა რა მინდა გითხრათ. აი თანადგომა რომ ლაზათის შემატოს გულშემატკივრებს სპორტის მოყვარულების გარეშე წარმოუდგენელია, ხო? აი გულშემატკივრებს როგორ შეუძლია თანადგომა გასაგებია დასწრება უნდა დაესწრებიან და გაამხნევებენ ჩვენ სპორტსმენებს, მაგრამ რამე ხო არ გაქვთ სათქმელი, გინდათ ეთიკური კუთხით, გინდა სხვა ორგანიზაციული კუთხით, რამე აი გულშემატკივარს რა შეუძლია რომ თქვენ პირადად რას თხოვდით გულშემატკივარს? დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ერთ-ერთი სერიოზული კითხვა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში თქვენი დასწრება, მეორე რიგში ალბათ ვალანტიორობა, ამ მიმართულებით თუ შეიძლება დახმარება, უბრალოდ ვალანტიორს უბრალოდ
რაღაც ევალება, საით არის საუნა, საით არის სასტუმრო, საით არის ავტობუსი, საით არის სპორტის სასახლე, უბრალოდ მიმართულების რო ვაჩვენოთ, მიუთითოთ. თუმცა მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია ამ თვალსაზრისით, თქვენ აქტიურად თანამშრომლობთ თბილისი 2015-ის მოხალისეთა ჯგუფთან, რომლებიც ფაქტიურად უკვე რამდენჯერმე იყვნენ აი ამ ტრენინგის თქვათ მონაწილენი. ბატონო, ახლენდანაც თანამშრომლობთ, ხარში გვიდგას ეს საორგანიზაციო ფესტივალის საორგანიზაციო ხელმძღვანელი, რა თქმა უნდა, სასტუდენტო სპორტსაც შევეხმიანეთ და შევეხმიანებით ამ დღეებში, რომ აი ეს ჩართულობა იყოს ვოლონტიორების მხრივ, ასევე ტექნიკური უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა შევეხმიანეთ, მიმართეთ უკვე, რომ რამდენიმე 10-15 რამდენი შეუძლია ინგლისურენოვანი ან გერმანულენოვანი ან თურქული რომ დაგვეხმაროს ამ მიმართულებით. და მაგრამ ყველაზე დიდი წვლილი არის დასწრება სპორტულ სასახლეში და ამ მხრივ, რა თქმა უნდა, იგივე ტაშის დაკვრა, იგივე ემოციების გაზიარება ან დროშის ქართული დროშის აწევის, ასე ვთქვათ, სიხარულის გაზიარება. მე ერთი რამ მინდა დავამატოთ ჩვენ მსმენელს, საოცარ ადამიანს და თბილ ადამიანს, მინდა ერთი რამ უთხრა, რომ თავარი არის, რომ დარბაზში მობძანდნენ, ეხლა მე დარწმუნებული ვარ, კაცი რომელიც აქ რეკავს, ეს არის სპორტის გულშემატკივარი, მე მაგალითად ტელევიზორს ვთავ, ეროვნულ სპორტზე ვუყურებ ნებისმიერ სპორტს და მე მინდა ვთხოვო, რომ მობძანდეთ ბატონო ჩემო, დარბაზში შესვლა არის უფასო და შეგიძლია დაესწროთ ყოველ დღე საღამოს 5 საათიდან ეს აჯგუფი იქნება გვიან 10 საათამდე ქალები და კაცები და დილას ბეჯგუფზე კიდე ქალები და კაცები 9-10 საათი. მობილური გვირეკავს მსმენელი გისმენთ გამარჯობა. მოგესალმებით ქალბატონო ელენა, კიდევ ერთჯერ მადლობა. მოგესალმებით. თქვენ სტუმრებს ბატონ კახის და ბატონ ირაკლის მოგესალმები და მათთან ერთად კიდევ მოგესალმები ალბათ შორეულ ავსტრალიაში არის ჩვენი სახელი განთქმული სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი ვიქტორ სანეევი და ბატონ კახა მადლობა თქვენ ისე როგორც ვიქტორ და ასეთი დიდი მიღწევებისთვის რაც გქონდა სპორტში. ეხლა რა მაინტერესებს ცოტა უხერხული ხომ არ არის მე მგონი ეს კითხვა. აი მე მახსოვს აი ამერიკელი andersoni, ლასოვი, ჟაბოტინსკი, ალექსეევი. ესენი მე მგონი არ იყვნენ ჩემპიონები, სამგზის ოლიმპიური ჩემპიონებაზე ვამბობ მე და იყო ერთი ბერძენი და სხვა თუ ვინმე იყო ეხლა ეს შეკითხვა რა ბოდიში ვთქვა ცოტა უხე 4 სამგზის ერთი კითხვა მაქიდო თითქმის 2 წელიწადია თქვენთვის გასაგები მიზეზების გამო ტალახაძეზე არაფერი გამისვენია და რა მდგომარეობაშია მისი ეხლა როგორც სპორტსმენის არ გადაჭარბა თუ არა თავის ინდივიდუალურ მაჩვენებლებს აი ეს მაინტერესებს და წინასწარ მადლობა ყველას. მოგახსენებთ. დიდი მადლობა. არის ხალილ მუთლუ, ეს არის ყველაზე პატარა წონით კატეგორია, თურქით ეროვნული, რომელიც არის სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი, ეს არის ნაიმ სულემანოგლუ, ეს არის პიროზ დიმას და ეს ვარ მე 4 კაცი არის, სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი. მათ შორის რამდენიმე ჩვენთაგან მათ შორის მეც გამოვედი მე-4-ით წარუმატებლად, სულემანოვიც გამოვიდა მე-4-ით, პიროსაც გამოვიდა, მაგრამ ოლიმპიური თქვენი მე-4 გამოსვლას წარუმატებას უწოდებს? ჩემს მე-4 გამოსვლას ჩემთვის წარუმატებლობას უსვებ. კი, მართალია, ოლიმპიადა არის მონაწილეობა, მაგრამ მე ყოველთვის უმაღლეს ჯილდოს და მედლის სინჯისათვის ვიბრძოდი და დავამთავრე 0 შეფასებით ბოლო ოლიმპიური თამაშები, ამიტომ წარუმატებლობას უწოდებ. რაც შეეხება ტალახაძეს, ჩვენ გვესდება ერთ-ერთი თუ ასე გააგრძელა თავის სპორტულ მონაცემებით, თავის მიმართულებით, აი ეს თქვა აზროვნებით თუ ასე გააგრძელა, ჩვენ ლაშა ტალახაძეში ვიხილავთ აბსოლუტურ რეკორდსმენს მსოფლიო აი დედამიწაზე ეს სფეროში, ხო? აბსოლუტურ რეკორდსმენს, რადგანაც ჩემს წინაშე რამდენიმე დღის შემდეგ დაამყარა მსოფლიო რეკორდი. ტალახაძე ზუსტად 6 თვეში ჩადგება მწყობში და შეუძლია უკვე მსოფლიო ჩემპიონატზე იასპარეზოს და ყველა ჩვენს ფედერაციას და რა თქმა უნდა აი ეს მსგავსი ეს ზარი რო შემოვიდა გულშემატკივარიც და მთლიანი საქართველოს ჩემი აზრით ჩვენ უნდა გვყავდეს ერთი აბსოლუტური რეკორდსმენი ან ჩემპიონი დღეს ვხედავ ლაშა ტალახაძის სახეში, მაგრამ არის რა თქმა უნდა სხვა ბიჭებიც. დავით გოგია, რომელიც ძალიან პერსპექტიული ბიჭია და მე
ვსურვებ მას, რომ ეს ასე გააგრძელოს. ბატონ კახი, გუშინ გაზეთის ჩვენი თამაშის მკითხველმა იხილა პიროს დიმასთან ექსკლუზიური ინტერვიუ. კიდევ ერთხელ გუშინ კახა იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი და მადლობა რომ ეს ინტერვიუ შედგა და შესაბამისად აქ თქვენი წვლილი ძალიან დიდია. მოუთმელად ელის როდის ჩამოვა თბილისში, როგორც ჩანს ამ ინტერვიუდან, კი და ესეც იქნება რაღაც ერთგვარი ზეიმი გულშემატკივრისთვის. კი, თანაგუნდელია ჩემი, ბოლო წლებში ის პოლიტიკით იყო გატაცებული, იყო პარლამენტარი, შემდეგ იყარა კენჭი ვერ გავიდა. აი ეს მომენტი დაემთხვა და ცოტა შეფერხდა ერთი თვით, ორი თვით აი ამ ინტერვიუს მიცემა, საბოლოო ჯამში კახიმ მიაღწია თავის შედეგს, გამოიყო ნაყოფიერი, რომ მიიღო ინტერვიუ. კარგი იქნება რა, მსგავსი უამრავი დიდი სპორტსმენი ჩამოვა ანატოლი პისარენკო, იური ზახარევიჩი, იური კვარდანიანი, რომელიც სასომხეთის ელჩია საქართველოში და სხვათა შორის ძალიან ახლოა ჩვენთან და ძალიან ხარში გვიდგება ნებისმიერ რჩევით თუ გინდათ მოქმედებებით ჩვენს გვერდზეა საორგანიზაციო კომიტეტთან. იური კვარდანიანი დიდი ცნობილი პიროვნება. ჩამოვა ტაიმაზოვ, წიმურ, ჩამოვა კუზნეცოვ, რომლებიც პიროს დიმას ჩამოვა ხალილ მუთლუ, სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი. ეს ხალხი თავისებურად მათი იქ დასწრება უკვე დაამშვენებს ამ ჩემპიონატს. მეტწილი მათგანი პირველად ჩამოდის საქართველოში და ჩვენი ასე ვთქვათ ვალია გავაცნოთ საქართველოს. რა თქმა უნდა, თავის პრობლემებს თვითონ დაინახავენ, მაგრამ თავის დადებითი მხარეს, თავის კულტურით უნდა ჩვენი ვალია ყველასი, არა მარტო საორგანიზაციოსი, ჟურნალისტებისაც, პოლიტიკურ მოღვაწეებისაც, სტრუქტურებისაც, რომ გავაცნოთ დადებითიც და ის პრობლემებიც. მithumetes რომ ჩვენ ევროინტეგრაციისკენ მივდივართ, კი. ევროინტეგრაციისკენ თუ მივდივართ, აი მაგალითად რა, აი ეს პატარა ჭიქა შემწინოდებს, ესეც თასაც შეიძლება ჩაითვალოს და კაი კულტურული რამ ეს ტრადიციები, ტექნიკური შესრულებები, რომელიც გააცნია ჩვენს ქვეყანას მეტალურგიაში, მაგალითად ოქროს გადამუშავებაში, კაი ლამაზი თასიც რო დარჩეს და ყოველთვის ითქვან და მოიგონო. აი ეს მივიღე საქართველოში, ნახეთ რა ლამაზი თასია რამდენიმე წლის მერე. ჩვენ შეგვიძლია ასე ჩავატაროთ პატარა ჭიქავა უკაცრავა და შეიძლება მერე ჩვენსკენ არც გამოიხედონ. რა ის ევროინტეგრაცია, საერთოდ ჩვენი კოლეგებმაც არ გამოიხედონ. შეიძლება ნორმალური რაღაც საჩუქრო ეს იყო დასამახსოვრებელი. იგივე შეიძლება ავტობუსიც იყოს და ავტობუსიც ერქვა სხვა რაღაცას. ანუ იმაზეა რომ რა დონეზე ჩავატარებთ. კი, ჩავატარებთ, მაგრამ რა დონეზე ჩავატარებთ. ამიტომ სპორტის სამინისტრო, უწყებები, მერია, სასახლე, უბრალოდ გულშემატკივარი რამდენიმე წუთის წინ დარეკეს. ყველა უნდა იყოს ჩაბმული და მივისწრაფებდი, იმიტომ რომ გავაცნოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენც მივისწრაფით ასოციაციისგან ევროპისა და შეგვიძლია მსგავსი დიდი ტურნირების ჩატარება. ნერაკლი, მაშინ როდესაც იყავით სპორტის დეპარტამენტის თავმჯდომარე, ყოველთვის აქცენტი გქონდათ და გამარჯვებას განსაკუთრებულად ზეიმობდი თითოეულ ჩვენგანთან ერთად. დღეს, როდესაც თვალსადევნებთ ამზადების პროცესებს, რამდენად დიდია თქვენი როგორც აი გულშემატკივრის მოლოდინი, რომ ჩვენი ბიჭები შეძლებენ აქ? რა, მე ჩვეულებრივად განვიცდი, როგორც განიცდიან ის ბიჭები, ესე ვიყავ მთელი ცხოვრება ნებისმიერ სახეობაზე, რასაც ვესწრებოდი, განვიცდი ისე, როგორც განიცდიან ის ბიჭები, და ისე გულშემატკივრი როგორც ის ცნელი და ჩემთვის შეიძლება ის წინა საღამო ისეთივე უძინარი ღამე იყოს როგორც ბიჭებს ჭირთ. მე ეხლა დავბრუნდები უკანა კახის ნათქვამს შეგახსენებთ და ჩამოთვალა რამდენი ადამიანი ჩამოდის და რამდენი სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი ჩამოდის. ამიტომ ვამბობ რომ არის საჭირო ბიზნესმენების ჩართულობა. ამიტომ არის რომ მათ უნდა დაახვდე, უნდა ჩვეულებრივად მიიღო აჩვენო რომ შენ ქვეყანა ხარ და შენ არა ხარ რაღაცა ესე რა ქვია დაბალი დონის ქვეყანა, თორემ ჩვენ რა დატარებენ სხვა ქვეყნებში. მე არ მინდა ხა შეურაცხყოფა მივაყენო და ჩამოთვალო. ატარებენ და ნახეთ ეგერ კახის უამრავი ისინი აქვს ბუკლეტები, როგორ აკეთებენ სხვა ქვეყნებში. ზოგან ერთი ფურცელია, ზოგან კარგი ხარისხიან აბეჭდი, ამას ამბობდა. აქედან ფასდება რა. რა თქმა უნდა, ესე არის, ეს ჩვეულებრივად ესე არის და ამიტომ ეხა კარგია ეს კლასის მერსედესში ჯდომა. მე მივესალმები, მშვენიერია, ძალიან მიყვარს კომფორტი, მაგრამ ხანდახან ცოტა ხანი უნდა გადადო შენი პირადი, როცა შენ ქვეყანას ეხება, თორე ეს ქვეყანა ისე ვერ აშენდება. როგორც აი ჩვენ გონია რომ უი რა კარგია და ეს ახალ წელს ჭიქას რო წევენ, მარტო მაგითი ვერ აშენდება ეს ქვეყანა. ცოტა ჯიბეში უნდა ჩაიყონ ხელი და ცოტა ყურებით უნდა გამოიფრქონ. ძალიან დიდი ბოდიში რო ესე ვლაპარაკობ, შეიძლება არ ეკუთვნით მათ ჩემგან, მაგრამ ამ შემთხვევაში ეკუთვნით დედას გეფიცებთ. გასაგებია, ბატონ კახი, მოდით ბრძანეთ
ჩაემზადების ეტაპებზე ფაქტიურად და გიორგისთან ერთად ყოველწამიერად ხარ ჩართული იქ რა ხდება როგორანაირად? კი, პირველ რიგში მე მაინტერესებს ჩვენი სპორტსმენების ნაკრების მდგომარეობა. ვარჯიშობენ დღეს წყალტუბოში არიან ერთ-ერთ სასტუმროში, რომლებაც პლაზა, წყალტუბო პლაზაში, რომელმაც ძალიან შესაბამისად დაბალი ფასები მოგცა, რომ გაიგო, რომ ევროპაზე ემზადება ჩვენი ნაკრები და აი ამ ხრივ შეუწყო თავისი წვლილი შეიტანა ამ საორგანიზაციო თემებშიც და ჩვენ გუნდის გამოსვლაშიც. გიას ყავს დღეს ნაკრები, პირველი მისი მოვალეობა არის რა თქმა უნდა 8 კაცი ბიჭები და გოგოები 2 გოგონა. გოგოებს მე მგონი ევროპის შემდეგ უკვე აღარ გააგრძელებს ჩვენ გადმოებარება ასე ვთქვათ ფედერაციას რომ დაკმაყოფილდეს ახალი უმცროსი მწვრთნელი გვეყოლება გოგოებში და გაუძღობა გოგოებს, იმიტომ გოგოებს თავისი სპეციფიკა აქვს, თავისი ნერვები აქვს, თავისი აი ნიუანსებია, რომლებიც პირადი მწვრთნელები უფრო გაართმევენ თავს, ვიდრე გიასენჯი რომელიც მიჩვეულია სულ კაცებში და ამ აზარტს ვაჟკაცურ სახეობას ემსახურება და მე მგონი გია გააგრძელებს კაცებში, უფროსწლებიან და გოგოებს შესაბამისად. ეხლა დაგვრჩა რა, აი მაგალითად მედლებს ვამზადებთ, 180 მედალი იქნება დამზადებული, ყველა ჩემპიონი პრიზიორი და ასე ვთქვათ მათი მწვრთნელი, ჩემპიონის მწვრთნელი. ტრადიციულად ჩვენ მივახციეთ იმას, რომ ვიზუალურად იყოს შესახედავი, იყოს ნაციონალური რაღაც შტრიხებიზე და მაგალითად კანტი საქართველოს მთლიანი რუქისა, თბილისის რაღაც სიმბოლო, რა თქმა უნდა ქართული რაღაც სიმბოლო იგივე ვაზი ვთქვათ, ქართულადაც უნდა ეწეროს ამ მედალს და ინგლისურად და რა თქმა უნდა საქართველოს ფედერაცია და ევროპის ძალოსნები და ეს ლოგო, რომელიც გიორგი ბოქოლიშვილის მიერ არის შესრულებული, ძალიან ბევრმა უკვე სპეციალისტმა ეს მოიწოლა. რაც შეეხება თასებს, თასებიც იქნება ჩამოსხმული ან ბრინჯაოსში უფრო და მოოქროვილი, ეს უკვე წინასწარ გვინდა რომ ახალი რაღაც ნორმატივები შევმოვიტანოთ, აბსოლუტური გამარჯვებული წონით კატეგორიებში რამდენჯერ უფრო მეტ სასწრებს და აღუნიშნოთ ეს, შემდეგ რა თქმა უნდა იქნება რაღაც მოკროვებული ეს დისკი, ანუ შეესაბამებოდეს რა თქმა უნდა სპორტის სახეობასაც, ქართულ ტრადიციას, ქართულ ჩამოსხმის მეთოდიკებს და ასე შემდეგ. ამ მიმართულებით მუშაობთ. მაგალითად ზეგ ვატარებთ ხვალ იწყება და ზეგ იქნება ახალგაზრდებში საქართველოს პირველობა. ტესტი არის გასავლელი აუცილებელი, ერთი ტესტი გავატარეთ, კიდევ ერთი ტესტი, ასე ვთქვათ, საშეჯიბრო ტესტი იქნება პირდაპირ სპორტის სასახლეში, რომ გაუძლოს იატაკმა, რომ ნახოთ როგორ იქნება აკუსტიკა, ნახოთ როგორ იქნება შუქი, რა დონეზე ეს ყველაფერი არის სატესტო და 10 აპრილს, ანუ 11 აპრილს იწყება შეჯიბრი, 10 აპრილს კიდევ გვექნება ერთ-ერთი საშეჯიბრო 10 სპორტსმენი უნდა გამოიყვანოს საშეჯიბრო ჩვენი სპორტსმენები, რომლებიც თავიდან ბოლომდე გაივლიან, რომ შეამოწმონ ტექნიკა, როგორ მუშაობს დროშის საწევა, როგორ მუშაობს ხმა, გადაცემა ტელევიზიით. აი ერთ-ერთი შეჯიბრი იქნება ჩატარებული, მაგრამ ასე ვთქვათ სახლის პირობებში. ეს ყველაფერი ტესტი გასავლელი გვაქვს და ალბათ საერთო მივახცევთ საერთო წარმატებას ყველა ეს რგოლის ხარდაჭერით, რა თქმა უნდა, სამინისტროდან დაწყებული და პრემიერ-მინისტრი, ასე ვთქვათ, ფედერაცია, ვალანტიორები, სპორტის სასახლე, საერთო წარმატება არის ეს ყველასი ჩვენი. ბატონ კახი, იგივე ინვენტარის თვალსაზრისით რაღაც ეტაპზე იყო პრობლემა და დღეს რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, ეს ყველაფერი უკვე მოგვარებულია. პირველად ჩვენს ძალოსნობის ისტორიაში შევიძინეთ ძალიან დიდი რაოდენობა ინვენტარიც, რომელიც აკმაყოფილებს მთლიანად ჩვენს სახეობას და ასევე შეგვიძლია ხელი გაუმართოთ ახალ და ახალ კლუბებს და ასე ვთქვათ დავეხმაროთ მომზადებაში სხვა სპორტის სახეობებზეც. დიდი მადლობა ჩვენ სამინისტროს ლევან ყიფიანს, რომელიც ამ მიმართულებით ძალიან აქტიურობს და პატარა შტრიხებით დაგვრჩა ახლა, რომელიც გასატანია რაღაც საკითხები და ვუსურებ ბატონ ლევანმა მიაღწიოს ამ საბოლოო დასკვნით ეტაპზეც ამ წარმატებას და რომ ჩატარდეს კარგ დონეზე, რომ ჩვენი კოლეგები, ჩვენი ევროპელი ქვეყნები რომ მოუნდეთ კიდე საქართველოში ჩამოსვლა და თანხების აქ დახარჯვა, მინიმუმ თანხების აქ დახარჯვა და პლუს
რომ მოეწონოთ საქართველოს ჩამოსვლა და სიამოვნებით კიდევ ერთხელ როგორც სპეციალისტი, როგორც მწვრთნელი და როგორც ტურისტი ჩამოვიდეს კიდე მომავალში. ეს არის მიზანი. და იგივე ვთქვათ, საკმაოდ ძვირადღირებულია დღეს ეს თანამედროვე ინფრასტრუქტურა ბატონ კახი. დიახ, ძალიან ძვირადღირებულია. ერთ მოგახსენებთ, ესეც ერთგვარი გამარჯვება იყო, იმიტომ რომ არა ეს ევროპის ჩემპიონატი ამ ინვენტარის შეძენა წარმოუდგენელიც კი იქნებოდა. ყოველთვის აი ასე ვთქვათ, წუწუნებდით და სამართლიანად წუწუნებდით ჩვენ ფედერაციის წევრები, რომ არ გვაქვს ინვენტარიზაცია, ძალიან ცოტა ეს სპეციფიკური ხარისხის მეტალია, რომელიც უნდა უძლებდეს დრეკადობას, უნდა უძლებდეს სამხელა ტვირთებს, სამხელა დარტყმებს, იმიტომაც ხდება ეს ტესტები, აუცილებელი ეს ტესტები, თვითონ შტანგებსაც ვამოწმებთ, დისკებსაც ვამოწმებთ, ფიცარნაგებსაც ვამოწმებთ და ძალიან დიდი ინფრასტრუქტურა რჩება ძალოსნობას, რომელიც პლუს 10 წლიანი გარანტიათ მოგცა ქარხანამ, ეს არის დიდი მიღწევა. არ აძლევდა ხოლმე და პირველად ჩვენთან მოგცა, ანუ 10 წელიწადში თუ რაღაცა გაფუჭდება, შეგვიძლია შევცვალოთ ჩვენს მიზეზის გარეშე. დიდი მიღწევა შეიძლება ჩაითვალოს ჩვენ ფედერაციით, პირველად გვაქვს ესეთი ინფრასტრუქტურა. ალბათ ახალგაზრდებისთვისაც არის ეს ძალიან დიდი სტიმული და როგორი თაობა მოდის იგივე ის ახალგაზრდები, ვინც ხვალ გამოვა, 10 აპრილს გამოვა ამ სატესტო შეჯიბრებებში. აი მაგალითად, რამჯერ აი მეც გამიგია, რომ მოდის ჩვენს დარბაზში, რომელიც სალოლო მდგომარეობაშია დღეს, მშობელი მოყავს ბიჭი, უნდა რომ აი ეს გახდეს ვაჟკაცური ბიჭი, ივარჯიშოს კუნთ რაღაც დაეხმარება შემდეგ რა თქმა უნდა ვარჯიშის სწავლაშიც, ცხოვრებაშიც მიზნების გადასალახვა და რო ნახავს, ხედავს ამ ჩატეხილი იატაკს, ჩამტრეული შუშას, რომელიც დროულად არ არის გამოცვლილი, რომ ხედავს შეუღება მაგალითად ძველ დაჟანგულ ინვენტარს. ეს უკვე გულისტკივა და მეტი წილი 90% მეორე დღეს აღარ მოდის. საქართველოში გვაქვს კრიტიკული ჩაბმა სპორტში, ეს არის 27-28000 კაცი არის სპორტსმენი და ფიზკულტურელი და ეს არის მხოლოდ 1%-ზე ნაკლები საქართველოს მოსახლეობიდან, რომელიც სულ ბოლო საფეხურზე ვიყოფებით ევროქვეყნების. ეს რომ განვითარდეს, ყველაფერს უნდა მიეხედოს ინფრასტრუქტურასაც, რაოდენობასაც, სპორტსმენების და მწვრთნელების კატეგორიებს უნდა დახმარება უნდა. სპორტი არის პირველი სახეობა ქვეყანაში. შედეგი აქვს, მაგრამ გვაქვს სალოლო მდგომარეობა ჩაბმაში, ანუ რაოდენობა არის ძალიან პატარა, 27000, 1%-ზე ნაკლებია. მისახედია ეს. და იგივე მწვრთნელებისთვისაც ეს იქნება ქართველი მწვრთნელებისთვის უდიდესი საჩუქარი, იმიტომ რომ აქ მათ თავად შეუძლიათ ნებისმიერი გამოსვლის და ნებისმიერი შეჯიბრის დროს მიიღონ განათლება და გაუზიარონ შემდგომ უკვე მოსწავლეებს ეს გამოცდილებაც. რა თქმა უნდა, განათლებაც, ტექნიკური მომზადებაც, კვალიფიკაციებით საჭიროა დაგეგმილი გვაქვს დოპინგ სააგენტოს ლექციები დავიწყეთ ფსიქოლოგიაში, მინდა რომ ეს ლექციები ჩავუტაროთ ჩვენს სპორტსმენებსაც და მწვრთნელებსაც, დიეტოლოგი რომ არ აყვავს, სპორტული დიეტოლოგი კარგი ხარისხის, ეს დიდი პრობლემაა ყველა სპორტის სახეობა, ანუ სათადარიგო ის გვაქვს რაღაც რომ შეიძლება გაუმჯობესდეს ეს სპორტული დიეტოლოგს როგორ არ უნდა ყოფდეს დიდი მაღალი კარგი გამოცდილი რომ რა დროს რა საკვები უნდა მიიღოს რომელ დატვირთვის შემდეგ რა არის აუცილებელი ინდივიდუალური შემოწმება სიცხლის შარის და ასე შემდეგ რომ დატვირთვის დროს რა მდგომარეობაშია სიცხლი აი ერთი დღის 5 წუთის მერე 2 დღის 1 კვირის მერე ეს ყველაფერი უნდა გამოკლებული იყოს რომ შესაბამისად საკვები მიეცეს რომ იაფად მაგრამ ხარისხიანად და შედეგიანად მიიღოს საკვები თუნდაც უბრალოდ ჩვეულებრივი საკვები თუნდაც რაღაც დანამატები რომელიც აუცილებელია ჩვენ არ გვყავს ეს იგივე დოპინგი ახსენეთ თქვენ და საკმაოდ პრობლემური იყო რამდენიმე ხნის წინ ის სკანდალი რომელიც სამწუხაროდ ქართულ ძალოსნობაში იყო ეს ყველაფერი აი თუნდაც ამ პრობლემების განუყოფელი ნაწილია. ეს ამჯერად ვისაუბრეთ კიდევ ერთხელ ვიტყვით რომ პატარა ფედერაცია ვართ რაოდენობით, მაგრამ შედეგებით დიდი და ამ პატარა ფედერაციაში ხდება ეს განხეთქილებები, ეს რაღაც ინტრიგები, აი ზუსტად ამ ინტრიგების შედეგი იყო რომ უყურადღებით არ მივექცე ჩემს და თავით ანუ მე კი ვაფრთხილებდი მე ვიცოდი ეს ინფორმაცია ვაფრთხილებდი ეს არ დამიჯერა გარკვეულმა კატეგორია ჩვენმა ფედერაციის მწვრთნელებმა და მოხდა ეს შედეგი. ამ შედეგის გამოიყო რა? შეესეთი ეს სპორტსმენები ვეღარ გამოდიოდნენ შედეგებზე 2 წელი და პლუს 100,000 ჯარიმა. ეს უზარმაზარი თანხაა, რომელსაც აუცილებლად უნდა თავი ავარიდოთ შემდეგში ესეთი ჩავარდნები აღარ იყოს.
დიდი აი დაგხვია უკვე დაგვამუხრუჭა რა ბევრად წინ იქნებოდით როგორ ფედერაცია მე უსურვებ ჩემ ფედერაციას გაერთიანებას ყველა მიმართულებით დიდი მიზნების დასახვა იგივე ინფრასტრუქტურა იგივე ჩაბმულობა ანუ მასობრიობა და რა თქმა უნდა დიდი შედეგები ეს არის ჩემი მიზნები და ევროპის ჩემპიონატის შემდგომ გაიმართება უკვე ძალოსნობის ფედერაციის ყრილობა სადაც იმედია ყველაფერი წარიმართება ის კახის აირჩევენ პრეზიდენტად ალბათ არა აირჩევენ კიდე და ეს ჩვენი ოჯახის ანუ ძალოსნობის ოჯახის გადასაწყვეტია გაითვალისწინებენ ყველა ალბათ იმ მოვლენას იმ ჩაბმას რა გულით რა აქტიო რა შედეგებით არიან ჩაბმული სხვადასხვა კანდიდატები და ალბათ თავის დასკვნებს გამოიყენებენ და აირჩევენ იმას ვინც უნდათ რომ მოვალში უხელმძღვანელოს ფედერაციას წარმატებას უსურვებ ასეც და ისეც ორივე შემთხვევაში მე მაინც აქ ვარ მოვეხმარები ყველა ჩემი ძალებით მე ერთი რამ მინდა ელენე დავამატო კიდე რომ ბოლო ჩვენო სვენმა რომელმაც დარეკა ესეთი რამ თქვა რა გავაკეთოთ რა თქმა უნდა დასწრება და რა თქმა უნდა გვერდში დგომა ნებისმიერი ადამიანის ჩვენთვის ძალიან მაგრამ მე მინდა თქო იყო რამოდენიმე მომენტი ისეთი რომელიც არასწორად მოხდა ფედერაციის მუშაობის შეფასება არასწორად მოხდა ამა თუ იმ ფედერაციის წევრზე საქციელი ну მე რა მინდა ვთქვა იცით რომ სრულიად დაუსაბუთებლად, სრულიად აი გაუაზრებლად შეურაცხყოფა მიაყენეს ფედერაციას და შეურაცხყოფა მიაყენეს ცნელს და მე ვთვლი რომ არც ამ ხალხს არც თავისი ცხოვრებით არ დაუმსახურებია ის რომ რაიმე არასწორი და მათ რო არ ეკუთვნის ისეთი შემჩნევა მიიღონ ან თუნდაც რაღაცაში გარიონ ან მე ამ შემთხვევაში მაგ რაღაცა სააგენტოები რაღაცებს აუცილებენ და ძალიან გული მწყდება ამას რო აუცილებენ და სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ რომ არც ერთ პოლიტიკურ აქტივობაში აქციაში ჩვენი ფედერაცია არ მიიღებს მონაწილეობას არ იღებდა და არ მიიღებს ჩვენ ვართ სუფთად სპორტული ორგანიზაცია ვიბრძვით საქართველოს სახელისათვის, დროშისათვის და ჰიმნისათვის. ფაქტურად სრულდება ჩვენი გადაცემა და ბატონო ირაკლი, რას ეთყვით, მაინც მთავარი აქცენტი საორგანიზაციო კომიტეტი გასაგებია, მაგრამ თუ კი იქნება წარმატება, თუ კი გვეყოლება ჩემპიონი, მედლები, ეს ალბათ თითეული ჩვენგანისთვის კიდევ უფრო მეტი სტიმული იქნება. რას ეთყვით ამ ახალგაზრდებს და ძალოსნებს, რომ რა უნდა იყოს მათთვის მთავარი. იგივე მშობლის ფაქტორი, მეგობრის ფაქტორი, როდესაც ალბათ პირველად მოხდება რამდენი მაგ ეხლა რაღაც უნდა ვთქვა, მოყვე რაღაც. 3 წუთი დაახლოებით. მაგ ამ 3 წუთში მინდა ერთი რაღაცა ვთქვა. ერთი მინდა უსურო ყველა სპორტსმენს, განურჩევლად ძალოსნანი იქნება თუ ეს იქნება, წარმატება უსურო და მინდა ერთი რამ უთხრა ახალგაზრდა სპორტსმენებს. ჩვენ ყავს მაგალითები. ამ ქვეყანაში მიუხედავად რომ ჩვენ ცოტანი ვართ, ჩვენ ყავს მაგალითები. მე ჩემი თვალით მაქვს ნანახი, როდესაც იყო 2001 წელს, როდესაც მუხრან ვახტანგაძის ფინალი იყო წინა საღამოს, კახი ჩამოვიდა იმ ქალაქში, სადაც ეს ღონისძიება იყო და წინა საღამოს მე ვთხოვე რომ წამოდი ეკლესიაში სანთელმონე დავანთოთ. რომ შევედით ეკლესიაში, იქ იყო ჯვრის წერა. ჯვრის წერის დროს შემოbrunდა მთელი აი ეს ვინც კი იყო სიძე პატარძლიანა სუყოლა და მიატოვეს ეს ჯვრის წერა და მოვიდნენ კახისთან და ყველას უნდოდა რომ მას თავზე ხელი დაედო ჩვეულები ესეთი მაგალითები ზდის ჩვენ ახალგაზრდებს და აძლევს იმის საშუალებას ქვეყანას და ერთს რომ რაღაცაზე იყოს სწორება და არ იყოს სწორება ვიღაცა თუნდაც პოლიტიკოსზე, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ეს პოლიტიკოსი 4 წელიწადში ამთავრებს თავის პოლიტიკურ კარიერას და მე შეიძლება აღარც გამოიხილოს, მაგრამ ეს სპორტსმენები, ეს ჩვენი ოლიმპიური ჩემპიონები, მსოფლიო ჩემპიონები, ესენი რჩებიან მთელი ცხოვრება. ამიტომ კიდევ ერთხელ ვბრუნდები უკან რომ ცოტა ხალხმა ყურები გამოვიფხიკოთ ხალხმა და არ არის დღეს იქ ვიღაცების კვანტის დადების დრო და მიბაძონ ამ ხალხს იცხოვრონ ისე რომ ამ ხალხმა რაც გააკეთეს იმის ნახევარი მაინც გააკეთონ თავის ცხოვრებაში. აი მას ვეთქვი მე ყველა სპორტსმენს ახალგაზრდას. და ნამდვილად ბედნიერი ვარ, როდესაც ძალიან ბევრი რამ ახსოვს თუ როგორ ვითარდებოდა ამა თუ იმ სპორტსმენის კარიერა და ხშირად ვამაყობ კიდეც რომ თქვათ ეს ყველაფერი ჩემს თვალწინ ხდებოდა. ეს ნამდვილად ჩემს თვალწინაც მოხვედრილა რაღაცები და ძალიან მიხარია ნამდვილად. იმ პირველ ოქროები რომელიც ჩვენ ათენში მოვიგეთ
რაღაცა პატარა აგური მაინც დავდე იმაში და ამით ვარ. პატარა არა, ეს იყო ძალიან დიდი წვლილი. შეაფასებთ თქვენ და მე ვთვლი ჩვენ ვაფასებთ ყოველთვის. ძალიან დიდი მადლობა კახიაშვილი და ირაკლი მეძმარიაშვილი იყვნენ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები. მე 22 საათსა და 20 წუთამდე გემშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ. ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:10-ზე.